შემოგვერთნენ ჩვენი სტუმრები. Salam ჩვენ სტუმრებს წარვადგენდა სანამ ვისაუბრებთ მათთან ერთად. მანამდე ვუთხრობ ჩვენს წარმომაყოლებელს რო ბატონი ზურაბ გურიელიძე ზოოპარკის დირექტორი ჩვენთან იყო სტუდიაში სტუმრად და მას არ ქონდა ზუსტი ინფორმაცია, იმიტომ რომ ჩვენთან იყო დაბუნებრივია ტელეფონს ვერ უპასუხა. როგორც კი დასრულდა ის ბლოკი, შემდეგ მის ტელეფონი არ ჩერდებოდა და ბუნებრივია ახლა საქმის კურსია და როგორც უკვე გეთხარით 17 საათზე გაკეთდება ზოოპარკის ადმინისტრაციის მხრიდან ზუსტი ინფორმაცია. Და ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან მორაგბეები, როგორც დავაანონსეთ, მერაბ კვირიკაშვილი და ირაკლი ყიასაშვილი. Მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. ეს ადამიანები ამ დღეების განმავლობაში აქტიურად იყვნენ ჩართულები ამ მოხალისეობრივ საქმიანობაში. საინტერესოა თქვენ შემთხვევაში როგორ მოხდა ეს კოორდინაცია, იმიტომ რომ მე ვისაც შევხვდი, ძალიან ბევრმა აღნიშნა, ვინც თვითონაც ჩართული იყო, რომ მორაგბეებმა ამ შემთხვევაშიც თავი გამოიჩინეს და განსაკუთრებული თანადგომა აჩვენეს იმ ადამიანებს, ვისაც ეს ჭირდებოდა. თქვენი პირადი ისტორიები გვაინტერესებს. მე ვიტყვი აი ამასთან დაკავშირებით ერთ რამეს. მე მგონია, რომ არასწორი მიდგომა ესეთი მოხალისები, ეს ჩვენი მე ვთვლი, რომ ჩვენი ვალია უბრალოდ, ნუ მივიდეთ, რაც შეგვიძლიათ, ხო, არანაირად. აქ არ არის გმირობაზე საუბარი. აქ არის უბრალოდ ჩვენი სახლის დალაგებაზე საუბარი, მოწესრიგებაზე და გვერდში დგომაზე. უბრალოდ არ არის აქ, რომ რაგბისტები წავიდნენ. არანაირად რაგბისტები შეიძლება იგივე ნებისმიერი სპორტსმენის არა სპორტსმენი ისნები უნდა ვნახე უკაც რაოდენ რა ვინდენი მანდილოს არ ვნახე ლაფად გამომეციო ზოგი მეუნებოდა აუც სიამაყით ახსავსები ყავი და მე მინდა მადლობა გადაუხადო თითოეულ მათგანს ქართველი ნამდვილი ქართველი დედები არიან და მომავალი თავობა ალბათ რა ძალიან მაგარი მომავალი თავობა გვეყოლება მაგათი გაზრდილი შვილები არ შეიძლება რომ კარგი შვილები არიან როდის ჩაერთეთ ამ საქმიანობაში ასე ვთქვათ ხალხი ჩვენ მე და ირაკლი ესე ვთქვათ ჩავერთეთ პირველივე დღიდან ანუ მე რო გავიგე ეს ინფორმაცია რომ ძალიან აი საიდან შეიტყვეთ აი ფაქტურად იქ ვიყავი მე ამ პერიოდში რაღაც იმ ტერიტორიაზე ვიყავი. აი სანაპიროზე ვიყავი, მეგობართან ერთად რაღაც რაგბის ყურებას ვაპირებდით. ეს რაღაც ევაკუაცია გააკეთეს იმ ტერიტორიის და იქ იმ წამიდან ჩვენ აღარ მიგვიშეს იმ ადგილზე, ნუ დავიშალეთ, რა თქმა უნდა და მეორე დილით რო უკვე გავიგვიძეთ, იქიდან დავიწყეთ უკვე მაქსიმალურად იმაზე ზრუნვა, რომ დაალაგებულიყო აქ ყველაფერი და არავინმე გადაგვეჩინა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ჩავლილი იყო. ცხერპლი უკვე მომხდარი იყო და უბრალოდ აი ეს ცხოველებზე იყო კიდე რაღაც ინფორმაციები რომ მოერიდეთ და ეს შემდეგ და ჩვენ მივედით რაღაც ეს პატარა ლაფატკები ვიშოვეთ აი ეს უცაბედად და დავიწყეთ მაქსიმალურად არანაირი კი აქ ჩამოვედით იმიტომ რომ ეს პირველი ტალღა მაინც რო აქ იყო ჩვენ საქმოვედით და დავიწყეთ ეს უბრალოდ ლაგება ეს იცოდით რა უნდა გაგაკეთებინათ რეალურად რომ მიდიოთ და აი უბრალოდ ნიჩაბი და დაიწყე გაწმენდა გზის აი რასაც ხובה აკეთებ და მივდივით და ვაკეთებით ხო მაქსიმალურად სტილობით რომ უფრო ჯანი სადაც საჭირო იყო იყო მუშავა რა თქმა უნდა მაგრამ ესე არ ხონია რომ შენის გააკეთე შენის არავის არ ფსარო საჭიროების მიხედვით რაც ხედავთ რომ გასაკეთებელი საჭირო იყო სადაც ნაკლები ხალხი იყო და უფრო მეტი სამუშაო იქართებოდით ერთმანეთთან როგორი დამოკიდებულება ჰქონდათ ადამიანებს ალბათ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ერთმანეთზე გარდა იმისა რომ ალაგებდნენ და იმ ტერიტორიის აღდგენა ხდებოდა ერთმანეთის მიმართ იყო ისეთი დამოკიდებულება რაც პრინციპში ადამიანებისთვის უცხო არ უნდა იყოს მაგრამ სამწუხაროდ დღეს შეიძლება ყველა მე მინდა და მაგაზე ერთი სიტყვის თქმა რაც შეეხება მაგას ანუ მე ნამდვილად არ გამკვირვებია რომ აი ეს ამდენი ხალხი მოვიდა რა და შეიძლება კიდე უფრო მეცაც ველოდი იმიტომ რომ ეს არის არა ფილმის დავალებით გასაკეთებელი არა მე ჩვენი გასაკეთებელია თითოეული ჩვენთაგანის გასაკეთებელია ელემენტარულად ძალიან მარტივი რამე რომ გავაკეთოთ ისიც საქმეა და ისიც გასაკეთებელია და რა მე რო იზახიან რომ აუ რამდენი ხალხი მოვიდა როგორ გამიკვირდა როგორ გამიხარდა ჩემთვის იყო ეს მოულოდნელობა და არავინარელოდა რომ აი ამდენ მთელი ქალაქი და მთელი საქართველო ჩაერთვებოდა კი მე პირადად საქართველოს ისტორია ნუ რამდენიც ვიცი და რაც ვიცი არ ვიცი ისეთი მომენტი საქართველოს როცა უჭირს რომ ერთად არ დამდგარდეს სამწუხაროდ ხშირია ხოლმე რომ უბედური შემთხვევა გვაერთიანებს და ერთულოვნება მაშინ იგრძნობა ყველაზე მეტად ეს ადამიანის ინსტინქტია ხო შეიძლება როდესაც ყველაზე მეტად გრძნობ ერთმანეთის იმედს და ასე შემდეგ რამდენად რთულია იყო ამ სამუშაოში ჩართული ჩვენ ახლა ვსაუბრობთ ეს არის ფიზიკური ჯაფა მაგრამ არ იცი რას წაწდები ხომ რეალურად პირველ დღეს აქ რომ მოვედით იმდენად რთული არისო უბრალოდ აი ეს გვიწევდა ლამის და ტალახის გამოტანა. კი ბატონო. და მერე და მერე უფრო რთულდებოდა, იმიტომ რომ სიტუაციაში არის შევედით მაგალითად ეზოებში, ხო? აი მანქანები ერთმანეთში, ერთმანეთზე იდო, ანუ სადარბაზოში ვერ შედიოდა მაცხოვრებელი და მე წმინდავდით უბრალოდ ხალხს ეს
გზამაინც რო გაგვეკვა სანახავი საშინელობა რაც ნახეთ იქ არ არის ვიდეოს სანახავი მე ხალხი რომ წარმოვიდგინენ ხალხი სიცოცხლის ბრძოლობდნენ აუც საშინელობა რა თქმა უნდა ეს არ არის ჩვეულებრივი სიტუაცია ეხლა ესე საუბრობთ და ვამბობთ ამბობთ თქვენ რომ ვასუფთავებდით და ვინახეთ მაგრამ ეს ძალიან რთულია იმიტომ რომ არასდროს არ იცი იმ ნანგრევში თუ იმ შლამში რას აღმოაჩენ გავრცელდა სოციალურ ქსელშიც ერთ-ერთი მოხალისის ძალიან ემოციური წერილი როცა აღმოჩნდა რომ გარდაცვლილის გვამი აღმოაჩინეს და მოარიდა მან იქ საზოგადოება იმისთვის რომ ყველას ხო არ დაენახა ეს სწორედ ამიტომ არის ერთ-ერთი რეკომენდაცია რომ არასრულწლოვანი მოზარდები არ დაიშვებიან ასე თქვა მზიურის ტერიტორიაზე, იმიტომ რომ ყველა დიდი შანსია რომ იქ აღმოაჩინოთ დაკარგული ადამიანები სამწუხაროდ. და ეს მე მგონი ძალიან სწორი რეკომენდაცია, რომელიც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს ყველამ. რა გამოიკვეთა უკვე შემდეგ თავიდან რომ მიხვედით როგორც აღნიშნეთ აკეთებდით იმას რასაც აკეთებდა ყველა და მიყვებოდით უბრალოდ ნუ ზოგმა აღინიშნა რომ ნიჩბები სანამ იქნებოდა შიშველი ხელებითაც კი ალაგებდნენ ამ ტერიტორიას შემდეგ დღეებში ვთქვათ რა ისწავლეთ ასე ვთქვათ და საითკენ მიმართეთ თქვენი ძალ მართლა გითხრათ მეორე დღეს პირველ დღეს თავიდან ბოლომდე აქვიყავით და მეორე დღეს რო გადავინაცვლე სვანიძის ქუჩაზე იქ უკვე მე ძალიან დიდი დარტყმა მივიღე, იმიტომ რომ იქ უკვე ტრაგედია ვნახე და იქ უკვე ყველაფერი ისე იყო, რასაც ამე არ ველოდი ნამდვილად და ანუ რა სკურის ხათა აი ფელი უბანი განადგურებულიც არ არის, აი დაკარგულია, გასწორებულია, უბრალოდ ძალიან ბევრი ათობით სახლს უბრალოდ აზრიც არა აქვს რომ გაწმინდო ის უბრალოდ უნდა დაინგრეს გავიდეს და ეგ მიწაზე ახალი ანუ ყველაფერს გადა აზრი არა არა ძალიან დიდი დარტყმა მოუწია მაგ უბანს სვანიძის ქუჩას და მაქედან გამომდინარე ნუ რა თქმა უნდა стресული მომენტიც იყო ჩვენთვისაც და ის მომენტი იყო კიდე რომ გადალახო რომ დაიწყო მუშაობა და რაღაც უნდა გააკეთო და ეძებ ადამიანს ვინც დაგავალებს რაღაცას რომ აკეთო კონკრეტული მითით დავარება მოგცეს რა თქმა უნდა იმიტომ რომ ჩვენ იქ რომ მივედით უკვე არ ვიცით რა ვაკეთოთ ჩვენი პროფესია იქ რომ არ არის და უკვე გჭირდებოდა ვიღაც მითითება აი რამოდენიმე ბიჭი 10 ბიჭი აი ეგ მოდით რაღაც სიმძიმეა ასაწევი ეს ცოტა თავიდან გადალახო გაგვიჭირდა მაგრამ მე ნელა რა თქმა უნდა დაალაპე ეს თემას და უკვე თქვენ თვითონაც გამოგიმუშავდათ ის მომენტი სადაც უნდა მისულიყავით. ინსტინქტებით. ამბობენ რომ გოგონები ძალიან აქტიურობდნენ ამ შემთხვევაში. ამას ამბობდა სწორედ დირექტორი. ძალიან ბევრი გოგონა ხე თითქმის რაც ბიჭი იყო იგივე იყო გოგო. ძალიან ბევრი გოგონა ხე და ყველა აკეთებდა თავისას იქ არც არავის მინიმუმი გაუკეთებდი არც არავის მაქსიმუმი ყველას რა შეიძლება აკეთებდა თავის მაქსიმუმს ხო. არისო იქ მირი არ ყავდა ყველა მირი იყო აბსოლუტური მომენტი. გოგოთ რაგბისტები რომ ვიკრიბებოდით ჩვენი ცოლებიც ალკე იკრიბებოდნენ ანუ სუსრულიად ერთმანეთს შემთხვევით შეიძლება შევხვედრილიყო და არ წავსულოთ ერთად შეუთანხმებლად ერთ ადგილზე მისვლა ჯაჭვში უი შენა ყოფილხარ და ესეთი ფაქტები მოხდა და ეს ნამდვილად სასიამოვნოა რა თქმა უნდა რა თქმა უნდა ჯონს მინდა ვკითხო აუცილებლად მიუხედავად იმისა რომ ბევრჯერ ყოფილა ხაზგასმა რომ ჯონი წარმოშობით ესე ვთქვა ქართველი არ არის მაგრამ იმაზეც აქვეკეთდება ხოლმე ხაზგასმა რომ გაცილებით მეტი იცის ვიდრე ბევრმა ქართველმა უნდა იცოდეს ამ შემთხვევაში აი ამ დღეებმა რამე ახალი ხასიათის თვისება ქართველების თუ გამოკვეთა თქვენთვის ეს არის საინტერესო. კი, ნუ მოგახსენე 2008 წლის აგვისტის ომის დროს მაშინ მე ვიქავი საქართველოში და ფიქრობდი აი მას ერთი უბედურება რომ მომხდარი იყო ვაშინგტონში ალბათ სრულია ჰაუსი იქნებოდი თვითონ მოსახლეობ შორის. შეიძლება არ ვარ მართალი, მაგრამ მე მგონია რომ დიდი ჰანზლივი დრო რო გავიდა და ესეთი აი მასებრივი სტიხია არ მოხდა თუმცა სექტემბერი 11 სექტემბერი იყო მასეთი პრეზიდენტი როცა მთელი ნიუ-იორკი გაიერთა მაგრამ მაინც მე მგონია რომ აი ამდენი ომიანობა ამდენი აი სიროთული რაც ამბოლო 20 წელი იყო საქართველოს 25-30 წელი რომ გულმა მაგრადი ვარჯიშა ერის და უფრო მისრაპი აქვს ერთმანეთის გვერდში დგომა ვიდრე იმ ქვეყნები რომელთ შედარებით რბილი ქონდა ამ ვოთქვათ 30 წელიწადი და ზოგი ჩირი მარგებელია. კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნოთ, რომ ბევრჯერ ვთქვით ჩვენი დღევანდელი და გუშინდელი გადაცემის განმავლობაში ხშირ შემთხვევაში გასაჭირის დროს ვერთიანდებით და ამ შემთხვევაში უკვე როცა ამხელა ტრაგედია და უბედურება მოხდა, მნიშვნელოვანია რომ დღეების განმავლობაში
გაგრძელდეს ეს ყველაფერი მომავალ დღეებში, რომ გაგრძელდება ამ შეჭვიარ გვეპარება, მაგრამ ძალიან დიდხანს უნდა გაყვეს ეს ემოცია. მგონი მივხვდით, რომ საზოგადოება მზად არის მოქალაქეობრივი თვითშეგნება, პასუხისგებლობა. საჭირო ადგილას სათანადოდ გამოავლინოს. მაკომ აღნიშნა, რომ და წინა ბლოკშიც ვისაუბრეთ, რომ ბუნებრივია ეს არ არის დღეს დახვალ. ამ ადამიანებს დახმარება შემდეგაც დაჭირდებათ. ისევ აქტიურად აპირებთ ალბათ, რომ ჩართულები იყოთ ყველანაირ პროცესში, რაც განვითარდება ჩვენს ქალაქში. ხო, საფრანგეთში ჩვენ შევძლებთ მაქსიმალურად გავაკეთებთ. კარიერიდან გამომდინარე საფრანგეთში გიწევთ ხო უმეტესი დროის გატარება, როგორც ვიცი თუ სწორი ინფორმაცია. ალბათ მათგანაც იყო რაღაც გამოხმაურება, იმიტომ რომ ჩვენი მეგობრები მუდმივად ხაზზე იყვნენ, აინტერესებდათ რა ვითარება იყო, რა მდგომარეობაში ვიყავით და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა ეგრე იყო, იმიტომ რომ ეს ისეთი ფაქტია, სადაც ადამიანებს გვერდში დგომაც სჭირდებათ, უბრალოდ ელემენტარული სიტყვიერი მაინც, მორალური მაინც და რა თქმა უნდა ისინი ის ადამიანები, რომლებიც ჩემი მეგობრები არიან, ფრანგები თუ სხვა ქვეყნის წევრები, მაქსიმალურად ცდილობენ, რომ გაგვანხნევონ და დავდგეთ ერთად და ვიყოთ ძლიერები. ხოსათა შორის Facebook-ზე ერთი ფოტოკოლაჟი გავრცელდა, ერთი ვიდეო გავრცელდა, ჩვენ გუშინ ვაჩვენეთ ჩვენს ტელემაყურებელს, რა ფორმით და როგორ გვიდგანან მხარში ჩვენი უცხოელი მეგობრები. ესე ძალიან დასაფასებელია ნამდვილად, როდესაც გვხსნობ სოლიდარობას უცხოელების მხრიდან. ასევე ჩვენ ტელემაყურებელს ინფორმაციის სახით უნდა მივაწოდოთ კიდევ ერთხელ ინფორმაცია, რომ Facebook გვერდზე შეგიძლიათ შეხვიდეთ ძიეზი 13 ივნისი მოხალისეთა გაერთიანება, სადაც ყოველ წუთიერად და ყოველ წამეერად განახლდება ინფორმაცია თუ რა ჭირდებათ ამ ეტაპზე ყველაზე მეტად დაზარალებულებს და სწორედ ამის მიხედვით შეგიძლიათ ჩაიდინოთ ქველმოქმედება და მათთვის სასურველი ნივთი იქნება ეს საკვები იქნება თუ ტანსაცმელი მიუტანოთ მიიტანოთ დანიშნულების საჭიროებული დავალებების # დათეგული დავალებების ქვეშ აი მაყურებელი ხედავს ახლა სწორედ ამ ვებგვერდს რომელიც ძალიან აქტიურად მუშაობს და მე მგონი ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრათ სწორედ ამ გაერთიანების წარმომადგენლებს პრინციპს ჩვენთან წინა ბლოკში იყვნენ სტუმრად რომლებიც ასე თავდაუზოგავად შრომობენ და იბრძვიან იმისთვის რომ მაქსიმალურად დავეხმაროთ იმ ადამიანებს რომლებსაც ჩვენი დახმარება ყველაზე მეტად ჭირდებათ ამ დღეების განმავლობაში რა თქმა უნდა მუდმივად მოხდება ისეთი რაღაცები, რაშიც დაჭირდებათ ჩვენ მოქალაქეებს დახმარება. ხო, იმიტომ რომ სტიქია არ მთავრდება, როგორც სწრაფად ცხდება, სამწუხაროდ ისე სწრაფად ვერ ხდება დაზიანებული შედეგების გამოსწორება და მუდმივად იქნება ამ დახმარების საჭიროება. ხშირ შემთხვევაში ვიგებთ რაღაც ინფორმაციას, რომელიც არის აბსოლუტურად გადაუმოწმებელი და არაზუსტი და ამ ინფორმაციას მივყვებით, ბუნებრივია სავსებით, რომ სადღაც ჯაჭვური რეაქცია და ჩამოიშლება მიწა, გასკდება მილი და ასე შემდეგ და ამ შემთხვევაში ალბათ არასწორი ინფორმაციის გავრცელებას და ამ პანიკაზე აყოლას ჯობს რომ ჩვენ თვითონ დავეხმაროთ ჩვენ ახლობლებს, მეგობრებს, უცხო ადამიანებს, პრინციპში ჩვენ თავებს, იმიტომ რომ ყველა ამ სივრცეში ვცხოვრობთ, რომ მოვაგვაროთ ეს პრობლემები და არ ავყვეთ რაღაცა დეზინფორმაციას. იმ ადამიანებისთვის, ვინც ამ დღეების განმავლობაში შეიძლება ერიდებოდა, ვთქვათ, იმიტომ რომ ვერ ახერხებდა ზოგი ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო, ზოგი შეიძლება შიშის, არ ვიცი. რას ურჩევთ იმ ადამიანებს, ვინც ეხლა არის უკვე მზად, რომ შედარებით დაწყნარებული მდგომარეობაში ჩაერთოს ამ ყველაფერში, იმიტომ რომ საქმე ძალიან ბევრი იქნება. თავიდან თქვენც არ იცოდით, საწასულიყავით, რა გაგეკეთებინათ და სწორედ ამიტომ თქვენგან იქნება საინტერესო, როგორც იმ ადამიანებისგან, ვისთვისაც უჩვეულო იყო ეს სიტუაცია. მე ვფიქრობ, რომ ეს სტიქია ძალიან დიდი ზიანი მოგვაყენა და ეს გრძელდება რაღაცა ეტაპით, იმიტომ რომ აი ეს ახალი ინფორმაცია, აი ეს ცხოველთან დაკავშირებით და ესეც იმის გაგრძელება და შეგვიძლია მაინც უყურადღებოთ რამის გაკეთებას, ალბათ ეს უფრო მიზანშეწონილი იქნება და მაქსიმალურად ერთმანეთს უყურადღება მივაქციოთ, ერთმანეთს ურჩიოთ, რჩევა მივცეთ და ჯობია რომ ერთად ვიდგეთ ამ შემთხვევაში. კოორდინატორებიც არიან ძახი რაღაცა, ჯობია იმათან ჩაერთოთ და მივიყოთ და ხო, იმიტომ რომ სიქემ თავისი მსხვერპლი სამწუხარო მაჩვენებლებით ისე დაიტანა და ჩვენი უყურადღებობით და კიდევ უფრო გავართულებთ, ამიტომ ვიყოთ ყველა ფრთხილად, ვიყოთ საკუთარ თავთან გავფრთხილდეთ და შესაბამისად შეძლებს დაგარეთ გარშემო მყოფებსაც. შეგვიძლია მდგომარეობიდან გამომდინარე ჩვენ ცოტა განსხვავებულ ფორმატში გვიწევს მუშაობა, იმიტომ რომ მაყურებელს ვცდილობთ მივაწოდოთ ახალი ინფორმაცია, რომელიც ვრცელდება. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ 17 საათზე ზოოპარკის ადმინისტრაცია გააკეთებს სპეციალურ განცხადებას, სადაც ამომწურავი ინფორმაცია იქნება იმასთან დაკავშირებით, რომ ნადირმა, რომელიც დაცვეთებული არ არის ჯერ, რომელიც ცხოველია, დაგლიჯა ადამიანი, სამწუხაროდ ეს ადამიანი გარდაიცვალა, ამ ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტრო ადასტურებს, ბუნებრივია ჩვენ მივყვებით მოვლენების განვითარებას და რა თქმა უნდა ხვალ ამომწურავ ინფორმაციას მოგაწვით ამ ყოველთვის შესახებ. იმედია ეს ბოლო უარყოფითი ინფორმაცია იქნება, რომელიც გავაჟღერეთ და ყველაფერი წავა დადებითი სტატისტიკის. იმედი დავითაო. სტუმრებს კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მომბრძანებისთვის. ჩვენ უკვე ხვალ შევხვდებით დროებით.